დღეს მეგობრებო დავიწყებ ახალ რუბრიკას ბრაულერები ამყავს 50 რანგზე. ნუ ერთი სიტყვით 1000 თასზე. ნუ პირველ რიგში ეხლა მე გავხსნი ამ წითელ ლენტს ფრენკით, იმიტომ რომ ამას ეგრევე ავიყვან 1000 თასზე და უფრო და როგორც იცით მეგობრებო, უფრო და უფრო გართულდება ჩვენი მდგომარეობა. როგორც კი ავიყვან ფრენკს 1000 თასზე, მერე მოვა ედგარი, ნიტა, ელ პრიმო, მაქსი, ბაზი, ემზი, დერილი და ასე შემდეგ, უფრო და უფრო გართულდება ეს სიტუაცია. და იმენა შუაზე გადახევა მომიწევს. და კიდო გუშინდელზე უნდა ვთქვა, რომ Minecraft აღარ დაიდება, ეს იყო ბოლო დადება Minecraft-ის. აცი გავაჯმევინა Minecraft ჩემი არხიდან, კარგად იყო ჩემოძმა, იმიტომ Minecraft-ი არაა ჩემი საქმე, თორე არხს დედა ეტირა. ამიტომ ჯობია ესე Brawl Stars დავბერო ტკბილი სული და გული. გაგრას, ვინც ახლა ებზანდებით მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი. იმიტომ რომ 400 გამომწერამდე სულ რაღაც გვაკლია მეგობრებო. 45 გამომწერი და ეხლავე შევიდეთ ვიდეოს და გამოვიწერეთ. გამომიწერეთ. რა თქმა უნდა, დიდი ინტრო გამოვიდა, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. აა აუ რა კაი, უი რა კაი მაპია ბიჭო. აუ ეხლა მოგებები წავა იმენა სერიოზული მეგობრებო. მოდი მოდი ლამაზო, ნუ იგვიანებ. აუ მიხმარეს. მიდი პოკო, მიდი. მიდი ჩემო სიცოცხლე. აუ ბაზი ეს. გამაშეშა. არა, მოგების შანსი არის, მაგრამ ეხლა თიმეითი დაკლებულია. აუ იმენა. ჩემი თიმეითი იმენა იხმარეს. აუ შენდები წამა რა მინდა. გოლი არ გაიტანს ბიჭო, თორე დაგტვირი. აუ, ბურთი წამოიღე. აა აუ, დამაშეშა მეორე ჯერ, აუ, ბაზი ნერვეს მიშლის უკვე. აუ, ეხლა ნერვი აღარ მაქვს. აუ, ბიჭო, ნერვეს მიშლიან მაგრად. ჩემი სიტყვები უკან მიმართ. მართლა დააშ. პოკო რისთვის მინდა და ახლა დებილია ვიღაცა პოკოთ რო შემოვიდეს იმენა. ეჭ მოსამართლე კაია, მაგრამ ეს ვინა? ე, what the fuck? ძღნერ დემონა გაიჩიდე ხალხო, ძღნერ დემონა. მიდი დრამ. ხარ ბურთი წაიღეთო. აუ ნერვს მიშლის. მიდი, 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 მიდი. აუ პოკოტი რატო შემოდიან ეს ხალხი? ვერა სიცხეა გეუბნები. სიცხე აქვს რა. მიდი რა, მიდი, გოლი ძლივს. გეღილსა, თქვენ გაჭირებულიები. აუ, ეხა მანელე ეს კიდე რომ ნერვი აღარ მაქვს. პოკოს მარტო იციზია მაგარ, მაგრამ ეხლა ამას გაიგდები. გოლი მაინც კაია, მაგრამ შუაზე გადასახვევ რატო უნდა იყოს ერთი სიტყვით მაგარ ხო, რო ფიქრობ. მოკლედ მეგობრებო დარჩა 900, არა 100, 1000 თასი და ეგ არის. აუ, ვერ მოასწარი ფლიგენს მიცემად მოგიტყვა. ლეჯენდარი დავაგდე! და რა არის ეს? აუ, სარჯის ახალი სკინი. ხო, კაი. აქ რა გვაქვს? არაფერი. 100 თასიღა დარჩა და დაიდება 1000 1000 რა თასი და ეგ всё. ოპა, ოპა, ჯემი ავიღე, ძალიან კაი წავიდა. აუ ბიჭო, რა რთულია ჩემი კან. ანუ თქვენ კიდე რაღაც 10 წუთი ამ ვიდეოს უყურებთ, მაგრამ აქამდე რომ ამოსულიყავი მენა მეორე მსოფლიო ომი გამოვიარე. ან და რამდენი ნუბითი მერე ვიყავ და ეხლა ძლივს გავიტანე ის ბურთიც კიდევ ეხლა სანამ განახებდი თასს კაკრას. პასი მივეცი პაიპერს კაკრას. ახდა სულელი. ნერვები დამაწვიდა. ამ გაგიგები რა უნდა. პასის მოქცა, პასის მოქცა გვერდზე გავუყევი. აუ ვინმე მესენჯერში არ მყავს თორე ეგრე გავიტანოთ რა გოლს ხო ხვდებით რა რა დიჟენია ხდება. შენ ნუბო! აუ ნე, აუ ვიტინებ ეხლა, აუ ეხლა ვიტინებ, აუ ეხლა გადამეკეტა, კაია, thanks bro, thanks, thanks, thanks. ოპა რა, აპა რა, ბიჭო. ო ფრენკი, ო, ლამა აჩქარა, აჩქარა მომოდა ხმარება, ბაზარია. ა მორტი. აგი. აუ, მაგა შენი. მოკალი აქ ხო? კაი. მაქს არ გეგებაროთ ბიჭო. აუ, მორტისი მიშლის საქმე. მორტისი ვოკალი კაია, რაც მთავარია, მორტის ვოკალი. ჩვენიანი შუაზე იხევა, მთავარი ერთი გოლი გავიტანეთ და ვეცადოთ. მეორე გოლის საშუალება არ მისცეს გატანის უფლება, რადგან ერთი გოლის კიდე საკმარისია ერთი სიტყვით. აუ, ვერ დავმიზნე, აუ, ერთი საათი მინდა დამიზნება და ყველაზე მეტად მეძიძღება მაინც. ერთი საათი მინდა დამიზნე, ბურთი სადაა, ბურთი შორსა ძალიან კაი. აუ. აუ, ჯობდა კარები გამენგრია, სანამ ფრენკი იქამდე მიენძრევა. ანუ იქამდე ფრენკი მივავიზიე, იქამდე მიხმარეს. ნუ მთავარია დროც კიდევ მთავრდება რა. ბიჭო, ხელი ოფლიანია თუ რაშია საქმე, კარეს გაგინგრევ არც ეწუღდე. ა ბურთი ავიღე მე. გოლის საშუალება არ უნდა მივიცეთ, ეხლა მთავარი ეგაა, გოლის საშუალება არ მივიცეთ. გამოვალ ეხლა მე ბიჭებო, რა გემრიელად. არ გაიტანებენ, ადიოს მიჩაჩოს. რა მე აჩქარდა, მაგრამ მაინც მოვიგეთ. მაინც მოვიგეთ ჩემი ერთი გოლით გაიგებო. ეს ხელი და უკვე დაიდება მეგობრებო, 1000 რანკი და შევასრულე ძლივს. მოკლედ ეხლა შოუდაუნია. აი ეხლა მკიდია პირველ ადგილზე გავა თუ მეორეზე, იმიტომ რომ მაინც დავიზდავ და მოვახერხებ ჯემის აღებას. ჯემის კი თასის აღებაზე ნუ დიდად მკიდია. მე დავიზდავ მეორე ადგილზე. და აი ისეც მეგობრებო დავდე 1000 თასი. მეღირსა. მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულებ დღევანდელი ვიდეოს, იმედია მოგეწონათ. თქო უნდა იქნება მეგობრებო, არხი გამოიწეროთ, ვიდეო დალაიქოთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ეხლა კი ნახვამდის.